დმანისის ნაკალაკარზე დღეს საველეს სკოლის მერვე სეზონი დაიხურა. საველეს სკოლის პროგრამა 2009 წლიდან დაიწყო და პროექტის ფარგლებში დღემდე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან უკვე ათობით ახალგაზრდა ჩამოვიდა. ისინი უძველესი ადამიანების განვითარების შესახებ ინფორმაციას დმანისის ნაკალაკარზე იღებენ. რა სამუშაოები ტარდება ამჟამად დმანისის მუზეუმ ნაკრძალის ტერიტორიაზე, ნათია ხარტიშვილის და არჩილ ვაჟიკაშვილის რეპორტაჟიდან შეიტყობთ. დმანისის ისტორიულ ნაქალაქარზე მწველი მზის ქვეშ წერაქვით, ქაფჩითა და ფუნჯებით შეიარაღებული ექსპედიციის წევრები ყოველდღიურ რეჟიმში იმისთვის მუშაობენ, რომ 1700,000 წლის წინანდელი ისტორია გააცოცხლონ. სულ ახლა ხან სხვა უნიკალურ აღმოჩენებს მარტორქის დიდი ზომის ყვის ნიმუში და გიგანტური ზომის ცხოველების ცვლები შეემატა. ახლა ამ ნიმუშების აღრიცხვასა და მიწიდან გამოთავისუფლებაზე მუშაობენ. უკვე 2 წელი ამ პროექტში ვარ. ძალიან საინტერესოა არქეოლოგია. ვიღებთ დიდ გამოცდილებას, სოფლის წამყვანი არქეოლოგები არიან ჩვენთან ერთად და ვისურვებდი, რომ კიდევ ბევრი ქართველი და უცხოელი სტუდენტები დაინტერესდნენ ამ საქმიანობით. 4 კვირის განმავლობაში ქართულ საექსპედიციო ჯგუფთან ერთად გათხრებში მონაწილეობას სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული სტუდენტები იღებდნენ. დღეს დმანისის პალეოანთროპოლოგიური საველის სკოლის მერვე სეზონი ოფიციალურად დაიხურა, თუმცა მომავალ წელს სამეცნიერო კვლევებზე უკვე სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს ელიან. I'm from college. I go to Dartmouth. მე ამერიკის ერთ-ერთი კოლეჯიდან ჩამოვედი, გავიარე სპეციალური კურსი და მინდა სწორედ ამ ადგილზე მივიღო ახალი განათლება. როდესაც ფიზიკურად ეხები მილიონობით წლის წინანდელ ნიმუშებს, ეს ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანია განათლებისათვის. ბაქოში ეგრძნება, რომ რაღაც განსაკუთრებულს ვაკეთებ. დმანისის საველე სკოლის მერვე სეზონის დახურვაზე წელს ნაქალაქარზე კულტურისა და განათლების მინისტრები იმყოფებოდნენ. მათ უცხოელ სტუმრებს სპეციალური სერტიფიკატები გადასცეს. უცხოელ სტუდენტს გადავეცეთ დიპლომები სკოლის დამთავრების. ძალიან მიხარია, რომ წლიდან წლამდე დმანისის საველე სკოლა პოპულარობას იკრებს. კონკურსიც კი არის უკვე აქ მოხვედრაზე, ადვილიც აღარ არის. სამეცნიერო გაცვლა არის თანამედროვე მეცნიერების საფუძველი. ფაქტურად ერთი ქვეყნის კვლევა და მეცნიერება აღარ არსებობს, ანუ ერთობლივია როგორც ქვეყნებს შორის, ასევე დარგებს შორის და აქაურობა არის ზუსტად ნათელი მაგალითი საერთაშორისო თანამშრომლობის ერთი მხრივ, მეორე მხრივ ჩვენი ორი სამინისტროს თანამშრომლობის, განათლების და მეცნიერების და კულტურის დაძებითაცვის და ასევე დარგებს შორის თანამშრომლობის. პრაქტიკული სამუშაოების შემდეგ ექსპედიციის წევრებს შესვენებისთვის მხოლოდ 1 საათი აქვთ. ჭამისა და დასვენების შემდეგ ისინი კვლავ ჯგუფურად, ახლა უკვე ლექციების მოსასმენად ინაცვლებენ. საველე სკოლის ფარგლებში სტუდენტებისთვის ლექციებს მსოფლიოს წამყვანი კვლევითი ინსტიტუტებიდან მოწვეული პროფესორები კითხულობენ. მოკითხულობ ლექციებს ორი მიმართულებით. ერთი ეს არის დმანისის ნაკალაკარზე აღმოჩენილი არტეფაქტების შესახებ, ხოლო მეორე გეოგრაფიის შესახებ. რამდენად ძველი ადგილია ეს, რა ისტორიის მატარებელია და რატომ არის სწორედ აქ ამდენი ნამარხი ძვალი. ამას საკლასო ოთახებში ვერ ისწავლი, ეს სკოლა საოცარ შესაძლებლობებს იძლევა. დმანისი მსოფლიოში ერთადერთი ნაკალაკარია, სადაც უძველესი ადამიანების ყველაზე მეტი, საუკეთესოდ შემონახული განამარხებული ძვლებია თავმოყრილი. ამჟამად ტერიტორიის მხოლოდ მცირე ნაწილია გათხრილი. სკოლის სამეცნიერო ხელმძღვანელის თქმით, წინ კიდევ ბევრ აღმოჩენას ელიან. სოფლიოში არ არსებობს ადგილი, სადაც ასე სრულყოფილად შეგვიძლია შევისწავლოთ ევოლუციის საკითხები. ეს არის უმაღლესი რანგის მეცნიერება, რომელშიც მონაწილეობს სოფლიოს ბევრი წამყვანი ინსტიტუცია და რაც ალბათ ყველაზე პრინციპულია ყველა ჩვენთაგანისთვის, ეს აჩვენებს, რომ საქართველო არის პალეონტროპოლოგიური კვლევების ცენტრი. ბევრი სამუშაო გველის წინ და მე მიხარია, რომ ბევრი ქართველი ახალგაზრდა ამაში მონაწილეობს და საქართველოში მეცნიერება ვითარდება და არის წინახაზი. დმანისის ნაკალაკარზე ადამიანის პირველი ძვლის ნიმუში აღმოჩენიდან წელს 25 წელი სრულდება. სექტემბერში პირველად სამეცნიერო საერთაშორისო კონფერენციას საქართველო უმასპინძლებს.